თქვენ თუ სიმართლეს ლაპარაკობთ, საბოლოო ჯამში მოგიწევთ მხოლოდ საკუთარ თავთან საუბარი. იმიტომ რომ ადამიანებს არ უყვართ სიმართლის მოსმენა. იმიტომ რომ ის საკმაოდ მოუხერხებელია. ამიტომ თუ თქვენ მაინც გააგრძელებთ სიმართლის თქმას, ისინი უბრალოდ გაქცევენ გვერდზე და დისტანცირდებიან თქვენგან. იმიტომ რომ თქვენ რომ ცუდი ხართ კი არა, იმიტომ რომ თქვენ ხართ სარკე, რომელშიც არ სურთ მათ ყურება და რეალობის დანახვა. საბოლოოდ დარჩებით მარტო. იმიტომ რომ ფასი, რომელსაც სიმართლის თქმისთვის გადაიხდით, მარტოობაა. მაგრამ მერწმუნეთ, ღირებულება სიმართლე და რეალობის გულისთვის ღირს სწორედ ფასის გადახდა. ამიტომ ეცადეთ დაინახოთ ის, რაც ჭეშმარიტებაა და სიმართლეა და თქვენც ასევე ისაუბროთ ჭეშმარიტებაზე და სიმართლეზე. ეს სულ ეს იყო მორჩა.